მოგესალმებით, ძვირფასო რადიო მსმენელებო, ეთერში გადაცემა საუბრები ისტორიაზე, მე მისი ავტორი და წამყვანი ლეონ ჯიქე გახლავართ. 1918 წლის 26 მაისს აღდგა საქართველოს სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობა, დაკომპლექტდა კოალიციური მთავრობა. თუმცა დაახლოებით ერთ თვეში მთავრობის როტაცია განხორციელდა. ამ მოკლე დროში მთავრობა თავის ქმედუნარიანობას ვერ დაამტკიცებდა. მაშ რა მოხდა? რამ გამოიწვია ეს ცვლილება? ამ კითხვებზე პასუხს დღეს ჩვენი სტუმარი, ისტორიის დოქტორი პროფესორი დაზმირ ჯოჯოა გაგვცემს. მოგესალმებით ბატონო დაზმირ, დიდი მადლობა მობრძანებისთვის. ბატონ დაზმირ, 1918 წლის 26 მაისს ჩამოყალიბდა საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის დროებითი კოალიციური მთავრობა, რომელიც წარმოდგენილი იყო 4 პოლიტიკური პარტიით. მართლ სოციალ-დემოკრატიულ მენშევიკურ პარტიას მთავრობაში ყავდა 4 მინისტრი, სოციალ-ფედერალისტებს ერგოთ 2 პორტფელი, თითო პორტფელი ჰქონდათ ეროვნულ დემოკრატებსა და სოციალისტ-რევოლუციონერებს. როგორც აღნიშნეთ, ერთ თვეში მთავრობის დაკომპლექტებიდან, ანუ 24 ივნის, მთავრობა შეიცვალა. რა გახდა მთავრობის ასეთი სწრაფი ცვლილების მიზეზი? რა იყო რეალური მიზეზი ამის? დიახ, თუმცა იმ თავითვე მეკითხათ, რომ ჩვენ გავბედეთ და როგორც თქვენ გძანეთ 24 ივნისის როტაციას, მთავრობის როტაციას დავარქვით 1918 წლის 24 ივნისის გადატრიალება. ამ შემთხვევაში ამცნების ქვეშ გულისხმობთ უსისხლო გადატრიალებას, როგორც მთავრობის თავმჯდომარის ცვლილებას გარკვეული არაფორმალური მექანიზმების ზემოქმედების შედეგად. იმ თავითვე აღნიშნავთ, რომ საკითხის ასე დასმა და ამცნების ხმარება, გადატრიალების ხმარება ბუნებრივია, ძალიან საპასუხისგებლო და ამავე დროს გარკვეულწილად სარისკო საქმეც არის, ვინაიდან დაინტერესებულ საზოგადოებაში იმ თავითვე წარმოშობს ერთგვარი გაოცების გრძნობას, როგორ შეიძლება მომხდარიყო გადატრიალება საქართველოს დამოუკიდებლობის გამოცხადებიდან სულ რაღაც ერთიოდე თვეში, მაშინ როდესაც აუცილებელი იყო მთელი ქართველი ერის გაერთიანება, ჩვენი იმდროინდელი საზოგადოების სასიცოცხლო რესურსების კონცენტრაცია სოციალ-დემოკრატიული მთავრობის ხელში, იმისთვის რომ ახალი ტიპის ქართული სახელმწიფოება შექმნილიყო, არა? მაგრამ თუ ჩვენ, ესე იგი, აი ამ მყისიერი გაოცების შემდეგ გავაგრძელებთ, თქვათ ასე, შემეცნებით მოძრაობას და თავს მოუყრით 1918 წლის ივნისის ბობოქარი პოლიტიკური ცხოვრების სიხლისეულად, გაცნობიერებულ ფაქტებს, მაშინ ალბათ უნდა დავეთანხმოთ ამცნებას, ოღონდ ხაზგასმით უნდა ვთქვათ, რომ აქ იგულისხმება უსისხლო პოლიტიკური გადატრიალება, როგორც ერთგვარი შიდა გადატრიალება მართველ სოციალ-დემოკრატიულ ჯგუფში, და ამ გადატრიალებამ მნიშვნელოვანწილად განსაზღვრა 1918-21 წლებში ჩვენი პირველი რესპუბლიკის საშინაო და საგარეო პოლიტიკა, სახელმწიფოებრივი და ინსტიტუციური მშენებლობის ბევრი ტენდენცია და შეიძლება ითქვას მთელი პოლიტიკური ყოფიერებაც კი. ასე რომ საკითხი, ფიქრობ, ძალიან მნიშვნელოვანია, პრინციპულია. აქვე ის მინდა ხაზგასმით აღნიშნოთ, რომ თვითონ საკითხის ასე დასმა და მისი განხილვა არაკნინებს ნოე ჟორდანიასა და მისი ჯგუფის როლს, როგორც უშუალოდ 1918-21 წლების ჩვენს ისტორიაში და საერთოდ ჩვენს უახლეს ისტორიაში. უბრალოდ ისტორიისათვის აუცილებელია არა მარტო ფაქტების მოძიება და მათი ანალიზი, ვთქვათ, მათ შორის პოლიტიკური პროცესებთან დაკავშირებული ფაქტების, არამედ აუცილებელია მათი სწორუპოვარი შეფასება, ანუ მოქცევა გარკვეულ განზომილებათა სისტემაში, და აი რომ გავზომოთ, ასე უხეშად რომ ვთქვათ, რომ გავზომოთ 18 წლის 24 ივნისის მოვლენები, ამისთვის ჩვენ უნდა დავადგინოთ, რამდენად თანაზომიერია და შესაბამისია ეს ეროვნულ სახელმწიფოებრივ ინტერესებთან. ბატონ დაზმირ, როგორც თქვენი საუბრიდან იკვეთება, თვითონ სოციალ-დემოკრატიულ პარტიაში შიგნით იყო დაჯგუფებები. დიახ. და ამ დაჯგუფებს შორის იყო რაღაც წინააღმდეგობა, რომელიც კავშირ შეუშვათ 24 ივნის მომხდარ ამბებთან. რა დაჯგუფებები არსებობს თვითონ სოციალ-დემოკრატიულ მენშევიკურ პარტიაში? Ну, საქართველოს სოციალ-დემოკრატიულ პარტიაში იმ თავითვე არსებობდა გარკვეული ჯგუფები, ამა თუ იმ საკითხებთან დაკავშირებით ბუნებრივია იყო ასთა სხვადასხვაობა სხვადასხვა პრობლემებთან მიმართებაში. ჯერ კიდევ 1913-14 წლებიდან არის გამოკვეთილი ეს დისკუსია და მართალია ეს არ არის აშკარად გამოხატული ორგანიზაციული, ვთქვათ, ფრაქციულობა, რაღაც შიდა დაჯგუფებების შექმნა, მაგრამ გარკვეული უთანხმოებები მნიშვნელოვან საკითხებზე ამ ჯგუფებს შორის იყო და 1917-18 წლების პერიოდისთვის სრულიად აშკარად იკვეთება ეს ორი ჯგუფი. განსაკუთრებით ჩვენი აზრით ეს ჯგუფი 1918 წლის აპრილ-მაისში საბოლოოდ ჩამოყალიბებულია
ეს იდეური უთანხმოებანი ქართულ მენშევიკებში, ნუ სოციალ-დემოკრატიულ პარტიაში მუდამ იყო, მაგრამ უთანხმოებათა ერთგვარი კონცეპტუალიზაცია, თუ შეიძლება ითქვას, და აი ამ გარკვეული მოსაზრებების ირგვლივ ორგანიზაციული და ტაქტიკური დაჯგუფებების შექმნა, ასე ვთქვათ, ქმედებათა ჯგუფების შექმნა 18 წლის აპრილ-მაისში გამოიკვეთა ჩვენის აზრით, და აი იმდროინდელი პოლიტიკური ცნობიერების ანალიზიც და ამა თუ იმ საკითხებზე პარტიის ლიდერების მიერ გამოთქმული თვალსაზრისები, ჩვენ ფიქრობთ, გვაძლევს საშუალებას დავასკვნოთ, რომ სოციალ-დემოკრატიული პარტიის ხელმძღვანელ ბირჩში ამ დროისთვის ჩამოყალიბდა ორი დაჯგუფება, ეს იყო შორდანია გეგეჭკორი ჩხეიძე ჯუღელი ერთის მხრივ და რამიშვილი ჩხენგელი გიორგაძე კვინიტაძე მეორეს მხრივ, რომელთა შორის იდეურ პოლიტიკურმა პაექრობამ შექმნა პოლიტიკური შეხედულებებისა და იდეების ის ძირითადი სპექტრი, რომელიც არსებობდა მაშინ 18-26 მაისის დროისთვისაც და მით უმეტეს აი პირველ თვეს ივნისში, განსაკუთრებით კი 1918 წლის 15-16 ივნისის ეროვნული საბჭოს სხდომის დროს, როდესაც ნოე რამიშვილმა წამოაყენა თავისი მთავრობის, აი როგორც თქვენ ბრძანეთ, პირველი კოალიციური მთავრობის საპროგრამო დებულებები საშინაო და საგარეო პოლიტიკის საკითხებზე. და აი მეორე დაჯგუფება, ასე ვთქვათ, ჯორდანიას დაჯგუფება, როგორც ჩანს, წინააღმდეგ იყო ამ პროგრამის. უთანხმობის ძირითადი მიზეზი მათ შორის, აი კონკრეტულად რომ დავასახელოთ ბატონ დაზმერ. ამისთვის ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, ესე იგი მივადევნო თვალი თვითონ 1918 წლის 15-16 ივნისის სხდომას, ეროვნული საბჭოს სხდომას, სადაც ესე იგი ნოე რამიშვილმა წარმოადგენა კოალიციური მთავრობის პროგრამა. თანაც ეს იყო ძალიან ძიმე პერიოდი, მოიხსენებათ რომ 4 ივნისს საქართველოს მთავრობა იძულებული გახდა ხელი მოეწერა ოსმალეთთან საზავო ხელშეკრულებისთვის, რომლის ზალითაც გარკვეულ პირობებში, თუ შეიძლება ასე ვთქვა, ისტორიის როგორც ნიკო ნიკოლაძე ბრძანებდა, ისტორიის განაჩენის გამო საქართველო იძულებული გახდა გარკვეული მოსაზრებებით დაეთმო ოსმალეთისთვის არამარტო პრესტიჟზავით რუსეთის მიერ ოსმალეთისთვის გადაცემული ტერიტორიები, არამედ ბათუმის ოლქიც და ახალციხე ახალქალაქის მაზრების და აი ეს საგარეო მდგომარეობის გართულება, თანაც მიმდინარე მსოფლიო ომის პირობებში და ოსმალეთის აგრესიული გეგმების ფარგლებში ეს ესე იგი ხაზი, ჩვენი სასაზრო ხაზი როგორც ჩანს სტაბილური არ იყო. და აი ესეთ პირობებში ჩატარდა ეს ესე იგი სხდომა. რამიშვილმა ჩამოაყალიბა სამომავლო, საშინაო და საგარეო პოლიტიკური კურსის პრიორიტეტები და აი როგორია მისი ზოგადი შეფასების თვალსაზრისით, რამდენადაც გვაძლევს შესაძლებლობას თქვენი გადაცემის ფორმატი. ესე იგი, რამიშვილის პროგრამა არსებითად ეს იყო მემარჯვენე ცენტრიზმის პლატფორმა, განსხვავებით ჟორდანიას ჯგუფის მემარცხენე და ნაწილობრივ რადიკალური პლატფორმისაგან. კერძოდ, მისი აზრით რეფორმები უნდა გატარებულიყო ყველა სოციალურ ფენასთან კომპრომისის გზით. მთავარ საგარეო პოლიტიკურ ვექტორად პრემიერ-მინისტრი მიიჩნევდა ოსმალეთთან 4 ივნისის კაბალური ხელშეკრულების დროებითობას და მისი გადასინჯვისათვის აქტიურ ბრძოლას, და რაც მთავარია, საქართველოს სუვერენიტეტის განუხლებ დაცვას გერმანიასთან სამხედრო პოლიტიკური კავშირით. ამ მხრივ განსაკუთრებულ ყურადღებას იქცევს რამიშვილის პოზიცია სამხედრო სტრუქტურის შენებლობის საკითხში. მან დეკლარაციაში ხაზი გაუსვა ევროპული წესით, აი მე ციტირებას ვახდენ, ევროპული წესით მოწყობილი რეგულარული არმიის აუცილებლობას, რომ ხალხი უნდა გაეცნოს სამხედრო ხელოვნებას და საჭიროების შემთხვევაში, მხოლოდ საჭიროების შემთხვევაში მოიწვიეს სახალხო მილიცია. მაშასადამე ბატონი რამიშვილი სიტყვას არ დასდენია სახალხო გვარდიაზე, რაც ნიშნავდა პარამილიტარიზმის უპირობო უარყოფას, ხოლო გვარდიის ჩანაცვლება საჭიროების შემთხვევაში მოწვეული სახალხო მილიციით გულისხმობდა ჩვეულებრივი მობილიზაციის რეჟიმის დაწესებას, ანუ ევენტუალური მობილიზაციის რეჟიმის დაწესებას. ანუ სახალხო გვარდია მიჩნეული იყო ისე სტრუქტურად, დროების სტრუქტურად, რომელიც უნდა გაერთიანებულიყო შეერაღებულ ძალებში. 1918 წლის 4 ივნისის ხელშეკრულების გაუქმება ოსმალეთთან, აი რამდენად რეალური იყო იმ სიტუაციაში, იმ ვითარებაში? სწორედ ამ ხელშეკრულების ძალით აღიარა ოსმალეთთან საქართველო დე ფაქტო და დე იურე. მაგრამ რამიშვილის პროგრამაშიც იყო ეს ხაზგასმული და რეალური იყო სწორედ გერმანიასთან სამხედრო პოლიტიკური თანამშრომლობის გაფართოების გზით, იმ 1918 წლის 28 მაისის ფოთის შეთანხმებების გაღრმავების ზით და უფრო მეტიც იმავე წლის ოქტომბერში დაგეგმილი გერმანიასთან ბერლინის ესე იგი ხელშეკრულებების დადების გზით, სწორედ გერმანიის მეშვეობით ოსმალური ინტერვენციის ალაგმოა და ესე იგი გერმანიის დახმარებით აი ამ 4 ივნისის ხელშეკრულების დენონსაცია.
სწორედ აქედგენ იყო ორიენტირებული, ესე იგი რამიშვილის პროგრამა, თუმცა მოვლენები ისე გამითარდა, რომ 4 ივნისის ხელშეკრულების დენონსაცია განხორციელდა არა გერმანიის მეშვეობით, არამედ საერთოდ პირველ მსოფლიო ომში ოსმალეთის დამარცხების მეშვეობით და რუსეთის შეთანხმების ძალით. 15 ივნისის დეკლარაციაში ჩამოყალიბებული მწყობრი სისტემური პროგრამა. ეს იყო შეუცევადი გერმანული ორიენტაცია, სუვერენიტეტის მტკიცედ დაცვა, ეროვნული ტიპის სამხედრო სისტემა, აგებული ერთიანი რეგულარული არმიის პრინციპზე, ანუ სახალხო გვარდიის ფაქტობრივი, ესე იგი ეს პარამილიტარიზმის ფაქტობრივი აღკვეთა, ფინანსების მოწესრიგება, ეროვნული ვალუტის შექმნა, საერობო თვითმმართველობა და ასე შემდეგ, დამფუძნებელი კრების და ასე შემდეგ, ნათლად ადასტურებს, რომ რამიშვილი გადადგომას არ აპირებდა. აი ეს არის ყველაზე არსებითი მომენტი, ანუ 15 ივნისის დეკლარაციის შინაარსი და დეკლარაციის მომავალი რეალიზაციისათვის მსატყოფნის კუთხით რამიშვილის ეს პოზიცია ნათლად მეტყველებს, რომ ის არავითარ გადადგომას არ აპირებდა და აპირებდა კოალიციური მთავრობის სათავეში ბოლომდე ყოფნას. რამიშვილის დეკლარაციამ დიდი უკმაყოფილება გამოიწვია მემარცხენე ფლანგზე. და ეროვნული საბჭოს 15 და 16 ივნისის სესიაზე მთავრობა ირიბი კრიტიკის პრიზმაში გაატარეს პირველ რიგში სწორედ სოციალ-დემოკრატებმა. მაგალითად, ირაკლი წერეთელმა, ნოე ხომერიკმა, თვითონ ნოე ჟორდანიამ, გასაგებია კრიტიკით გამოვიდნენ სოციალისტ ფედერალისტებიც, ფირცხალავა, მდივანი, პაპავა, ესერებიც. და მაგრამ კრიტიკა უმთავრესად კონცენტრირდა იმაზე, რომ რამიშვილის მთავრობას ბრალი დასდეს ბურჟუაზიული კურსის გატარებაში. სოციალიზმის პრინციპებიდან გადახვევაში. აი, მემარცხენეობა სწორედ ამაში ვხედავთ ჟორდანიას ჯგუფისა, როგორც იდეური, ესე იგი მომენტი და პრინციპი. ახლა მექანიზმად რა იქნა გამოყენებული? მექანიზმად გამოყენებული იქნა პირველ რიგში სახალხო გვარდია. Ну, გასაგებია, ეს შენაერთი იყო ძალიან მნიშვნელოვანი როლი შეასრულა მან 17-18 წლების კონგრესში. როგორ შეიქმნა ეს? სახალხო გვარდია შეიქმნა 1917 წლის დეკემბერში არსენალის აგებით. Ну, ჯერ კიდევ ამიერკავკასიის სამხარეო მართლობების პირობებში, ამიერკავკასიის კომისარიატის პირობებში, იმისთვის რომ აღეკვეთათ ბოლშევიკური გადატრიალების მცდელობები და მოგესწრებათ მაშინ ლენინმა და ბოლშევიკებმა შექმნეს სპეციალური ორგანო სტეფანე შაუმიანის მეთაურობით, მისი აპარატი, რომელსაც უნდა განეხორციელებინა საქართველოში და მთელს ამიერკავკასიაში 1917 წლის 25 ოქტომბრის ხაზი, ესე იგი იგივე რაც მოხდა პეტროგრადში, ეგრეთ წოდებული დიდი ოქტომბრის სოციალისტური რევოლუციის სახით, და ამ პროცესში, აი ამ გეგმაში მთავარი როლი ეკუთვნოდა არსენალის აღებას და სწორედ თბილისის არსენალი, ესე იგი, დაიცვეს მუშათა არმიის ნაწილებმა, რომელიც სახელდახელოდ იქნა შექმნილი ვალერიან ჯუღელის მეთაურობით 12 დეკემბერს და სხვათაშორის ეს სახალხო გვარდიის დღე იყო და დემოკრატიული რესპუბლიკის არსებობის სამივე წელს აღინიშნებოდა ის სპეციალური დღესასწაულის სახით და ეს შეიქმნა სახალხო გვარდია, რომლის მთავარი შტაბის უფროსი და სარდალი იყო ვალერიან ჯუღელი. და ბატონ დაზვერ, ამ დროს არსებობს თბილისის საბჭო, რომელიც რეალურ ძალაუფლებას ფლობს, რადგან ის სწორედ ამ გვარდიას ეყრდობა. აი მინდა ორი სიტყვით ვისაუბროთ ამ თბილისის საბჭოზე. რაც არას ფლობს ის? აი, როდესაც ჩვენ ვამბობთ აი ამ როტაციისა და როგორც უკვე აღნიშნეთ, ჩვენ შეგვიძლია უწოდოთ მას უსისხლო გადატრიალების მიზეზებს და ერთ-ერთ მიზეზად უკვე აღნიშნეთ ეს შიდაპარტიული უთანხმოებანი მართველ ჯგუფში და აი ამ ორი დაჯგუფების სტრუქტურირება, თუ შეიძლება ასე ვთქვას, მეორე მიზეზი სწორედ ის არის, რასაც თქვენ ბრძანებთ. ახლა საქმე იმაშია, რომ საქართველოს დამოუკიდებლობა გამოაცხადა ეროვნულმა საბჭომ, შექმნა პირველი კოალიციური მთავრობა 1918 წლის 26 მაისს, მაგრამ დამფუძნებელი კრების არჩევნებამდე, 1919 წლის თებერვლამდე და მეორე კოალიციური მთავრობის შექმნამდე, სადაც საბოლოოდ მოხდა ჩვენი პირველი რესპუბლიკის პოლიტიკური სისტემის ჩამოყალიბება გარკვეულ დემოკრატიულ საწყისებზე, ხომ? მანამდე მთელი 7-8 თვის განმავლობაში შეიძლება ითქვას, რომ საქართველოს პოლიტიკური სისტემა არ იყო ერთიანი, ის შეიცავდა სხვადასხვა სეგმენტს, სხვადასხვა ელემენტს და ხელისუფლების სხვადასხვა სისტემას, თუ შეიძლება ასე ვთქვა, და მათ შორის ყველაზე მნიშვნელოვანი კულტურის საბჭოების სისტემა, რომლებიც შეიქმნა 1917 წლის მარტიდან. ანუ იყო, ესე იგი, თბილისის მუშათა და ჯარისკაცთა დეპუტატების საბჭო, რომლის აღმასრულებელი თავმჯდომარე იყო ნოე ჟორდანია, იყო აგრეთვე საბჭოების ამიერკავკასიის რეგიონალური ცენტრი, რომლის თავმჯდომარე იყო ასევე ნოე ჟორდანია, და ფაქტიურად
ისინი საბჭოების ფლობდნენ რეალურ ძალაუფლებას, ეროვნული საბჭოსა და კოალიციური მთავრობის გვერდით. ისინი ძალაუფლების გარკვეულ სეგმენტს ფლობდნენ, აკონტროლებდნენ გარკვეულ პროცესებს და მათ ყავდათ დასახლდენი სახალხო გვარდიის სახით, რომელიც ფაქტიურად ახლაც და შემდგომშიც წარმოადგენდა მხოლოდ ერთი პარტიის პარამილიტარულ დაჯგუფებას და ამდენად ეს იყო ერთგვარი პრეტორიანული სტრუქტურა. ხო და აი ეს ორპოლუსიანობა, ესე იგი მთავრობისა და საბჭოების ორპოლუსიანი აღმასრულებელი ვერტიკალი იყო და ამ ვერტიკალში გარკვეულ ეტაპზე ერთგვარი პარიტეტის რეჟიმი დამყარდა. ანუ იყო საკითხები, რომელთა გადაწყვეტა ნოე რამიშვილის მთავრობას არ შეეძლო საბჭოებთან და ამერიკავკასის საბჭოების რეგიონალურ ცენტრთან კონსულტაციის გარეშე. ხო და აი ეს მომენტი რასაკვირველია, ესე იგი იმ თავითვე ხლეჭდა ხომ ხელისუფლებას, როგორც ასეც ორი განსხვავებული ესე იგი სახელისუფლებო სისტემის ფარგლებში. ამიტომ აუცილებელი იყო ამ სიტუაციის მოწესრიგება. ახლა კონკრეტულად აი 18 წლის ივნისის კრიზისი კიდევ აი მეორე მიზეზი, რაზეც ჩვენ საუბრობთ, ჩვენ გვაქვს ფაქტები, სადაც საბჭოებმა აქტიურად დაიწყეს მოქმედება. აი მაგალითად იყო ასეთი პოზიციები, მაგალითად ერთ-ერთ ცხდომაზე, ესე იგი სოციალ-დემოკრატების ნაწილი და პოლიტიკური ძალების ერთი ნაწილი ფარნიევის მეთაურობით, ეს საბჭოების ელიტა, თუ შეიძლება ასე ითქვას, მოითხოვდა იმას, რომ საბჭოებს სრული კომპეტენციის ფარგლებში შეენარჩუნებინათ პოლიტიკური ხელისუფლების ატრიბუტები. აი მაგალითად ფარნიევი ერთ-ერთ ცხდომაზე ამბობდა, რადგანაც ფაქტიური ძალაუფლება საბჭოებს ეკუთვნით, დამოუკიდებელ საქართველოში მთავრობა უნდა იყოს საბჭოების წარმომადგენლებისაგან შედგენილი ერთგვაროვანი სოციალისტური მთავრობა. მაშასადამე საბჭოების ხელმძღვანელობის ერთი ჯგუფის აზრით, თბილისის საბჭოს აღმასრულებელსა და რეგიონალურ ცენტრს უნდა შეეთავსებინათ საკანონმდებლო ფუნქციებიც და მთავრობას მათ უნდა შეედგინათ და არა ეროვნულ საბჭოს. ეს იყო ცხადია ორიენტაცია ხელისუფლების ორგანიზაციისა და საბჭოთა დიქტატურის დამყარების რუსულ ბოლშევიკურ ტაქტიკაზე. ახლა საბჭოების ხელმძღვანელობაში იყო მეორე ჯგუფი. Ну, პირობითად შეგვიძლია მას ნოე ჟორდანია ჯგუფი უწოდოთ. ანუ ამ დროს ნოე ჟორდანია, ესე იგი, თავის დროზე ის ეროვნული საბჭოს თავმჯდომარე იყო, მაგრამ 26 მაისის აქტის შემდეგ, როდესაც შეიქმნა ნოე რამიშვილის კოალიციური მთავრობა და ეროვნულ საბჭოს დამუზნებელი კრების არჩევნებამდე მიენიჭა პარლამენტის ფუნქციები, ამავე სახელწოდებით და იმავე წლის ოქტომბერში მას პარლამენტი ეწოდა, ხომ? ნოე ჟორდანი არც იქ იყო, იქ იყო როგორც რიგითი წევრი და ის მხოლოდ და მხოლოდ საბჭოს აღმასრულებლის თავმჯდომარე იყო და ამერიკავკასის საბჭოების რეგიონალური ცენტრის მეთაური. აი სწორედ მისი ჯგუფი აყენებდა კომპრომისულ წინადადებას. კერძოდ, მთავრობისათვის აღმასრულებელი ფუნქციების სრულ გადაცემას. მაგრამ იმ თვალსაზრისით და იმ პირობებით, რომ დაფიქსირებულიყო სახალხო გვარდიის განსაკუთრებული როლი თბილისის საბჭოს აღმასკომისა და ესე იგი ამერიკავკასის რეგიონალური ცენტრის ქართველი წევრები შეეყვანათ მთავრობაში, სხვადასხვა სამინისტროებში, მინისტრის მოადგილეების რანგში. აი თვითონ გარკვეულ მინიშნებას ამასთან დაკავშირებით ნოე ჟორდანია თავის მემუარებშიც ამბობს, აი ჩვენ ვახდენ ციტირებას: ახალ ხაზზე გადაეწყო ყველა რევოლუციონული ორგანიზაცია, იგულისხმება საბჭოები. მათ დაიტოვეს თავის სამუშაო სფეროში მხოლოდ საპროპაგანდო და საორგანიზაციო საქმეები და აღმასრულებელ ძალაზე უარი თქვეს. რის ფასად? სწორედ იმის ფასად, რომ რამიშვილი გადამდგარიყო, თვითონ ნოე ჟორდანია ყოფილიყო მთავრობის თავმჯდომარე და ვიმეორებთ, სახალხო გვარდიის სტატუსი არ შერყეულიყო და მესამე პირობა ეს იყო საბჭოების ნომენკლატურის გადაყვანა სამინისტროებსა და მთავრობის აღმასრულებელ უწყებებში. ანუ სწორედ აქ იკვეთება გადატრიალების ნიშნები. ანუ როდესაც საბჭოები, სახალხო გვარდიის სრულგამაგრებულები თავიანთი ძალაუფლების დათმობის და მთავრობისათვის გადაცემის სანაცვლოდ აყენებენ აი ამ სამ პირობას და აი ამ სამი პირობის რეალიზაცია თავისთავად ნიშნავს იმას, რომ ეს პროცესი იყო მართვადი და რამიშვილის გადადგომაც ჩვენ შეგვიძლია შევაფასოთ როგორც ერთგვარი გადატრიალება, მიუხედავად იმისა, რომ ნოე რამიშვილმა გააგრძელა საქმიანობა მთავრობაში უკვე შინაგან საქმეთა მინისტრის პოსტზე. Ну, ძირითადში ის ხანდახან ითავსებდა სხვა პოსტებსაც, თქვათ, ერთ დროს თავდაცვის მინისტრის პოსტსაც ითავსებდა
განათლების მინისტრის თანამდებობასაც, მაგრამ ძირითადში ის კონცენტრირდა სწორედ შინაგან საქმეთა მინისტრის თანამდებობაზე. ბატონ დასმენ, გაიმართა სოციალ-დემოკრატიული ფრაქციის დახურული სხდომა. რა საკითხზე მიმდინარეობდა მრჩელობა? როდესაც სიტუაცია მომწიფებული იყო და ჩვენს მიერ რა უკვე მოხმობილი და დახასიათებული პროცესის შედეგად დღის წესრიგში იდგა მთავრობის თავმჯდომარის ცვლილების საკითხი, ბუნებრივია, რომ აქ ერთგვარი საბოლოო ინსტანციის ფუნქციას და გადამწყვეტი ინსტანციის ფუნქციას ასრულებდა ეს ნებისმიერი სახელმწიფოს პოლიტიკური პროცესში ასეა საპარლამენტო მოდელის დროს, რომ მართველი პარტიის ფრაქცია რა პოზიციას დაიკავებს. ამდენად, სწორედ იმ მართველი, ანუ ეროვნული საბჭოს სოციალ-დემოკრატიული ფრაქციის სხდომა, რომელიც ჩატარდა 23 ივნის გვიან ღამით, სხდომამ შეასრულა აქ ერთგვარი კვანძის გახსნის ფუნქცია. და ძალიან საინტერესოა ამ სხდომის აღწერილობა. სხვათაშორის ჩვენ გვაქვს აქ ორი წყარო, ეს არის ნოე რამიშვილის, ვაჟიშვილის, აკაკი რამიშვილის ცნობილი წიგნი „ჩვენი შესდომები“, რომელშიც ის აღნიშნავს ფაქტის შესახებ და საერთოდ სწორედ აკაკი რამიშვილს ეკუთვნის ეს ტერმინი გადატრიალება. მისი წიგნი ქართულ ენაზე გამოქვეყნდა 2000 წელს ჩვენთან, და აი „ჩვენი შესდომები“, და ის საერთო პათოსი ის არის ამ წიგნის ამ ნაწილის, რაც 18 ივნისის ამბებს ეხება, რომ ის საკუთარ მამას ნოე რამიშვილს უდიდეს შესდომად უთვლის იმას, რომ მან არ გამოიჩინა საჭირო სიმტკიცე, ენერგიულობა და დათმო 24 ივნის პოზიციები. აი თვითონ საკუთარ მამას უყენებს ამ დანაშაულს, ის პირდაპირ ამბობს ასე ამ წიგნში. მეორე წყარო ეს არის რაჟდენ არსენიძის მიერ 1961 წლის ოქტომბერში პარიზში გამოცემულ ჟურნალ „ბრძოლის ხმაში“ გამოქვეყნებული სტატია, სადაც ეს არსენიძე, სხვადასხვა ეს არსენიძე შედიოდა სწორედ ნოე ჟორდანიას ჯგუფში და დამუზნებელი კრების მიერ არჩეულ უკვე ერთპარტიულ მთავრობაში 1919-21 წლებში იყო, მოგეხსენება 1919 წლის მარტიდან 21 რუსეთის ინტერვენციამდე იყო იუსტიციის მინისტრი, სხვადასხვა ცნობილი იურისტი და გავლენიანი პიროვნება. აი სწორედ არსენიძის ამ სტატიაში არის დახასიათებული 23 ივნისის საღამოს გამართული ეს სხდომა. ახლა როგორც ორივე წყარო ჩვენ გვეუბნება, ახლა ზოგადი კონტექსტი ისეთია, რომ იმის გამო, რომ ეროვნული საბჭოს 24 ივნისს უნდა დაემტკიცებინა მთავრობის თავმჯდომარე და ამ საქმეში უმრავლესობის ფრაქციას გადამწყვეტი ხმა ჰქონდა, ცხადია, რომ სწორედ ეს ხდომა იყო ყველაზე კრიტიკული, თუ შეიძლება ითქვას. და სწორედ აქ შეეჯახა ერთმანეთს რამიშვილი ჩხენკელი კვინიტაძისა და შორდანია წერეთელი ჯუღელის, ასე ვთქვათ, სამთა კავშირები. რასაგირველია, ერთ-ერთი მთავარი როლი ასევე უნდა შეესრულებინა ფრაქციის თავმჯდომარის პოზიციას, მოგეხსენებათ, ფრაქციის თავმჯდომარე იყო ირაკლი წერეთელი. ანუ ისე გამოვიდა, რომ ეროვნული საბჭოს თავმჯდომარემაც, ნიკოლო ჩხეიძემაც და ეროვნული საბჭოს სოციალ-დემოკრატიული ფრაქციის თავმჯდომარემაც, ირაკლი წერეთელმაც მხარი დაუჭირეს სწორედ რამიშვილის გადაყენებას და ნოე ჟორდანიას დანიშნვას მთავრობის თავმჯდომარედ. და აკაკი რამიშვილი მაგალითად ასე აღწერს ამ სხდომას. ესე იგი, ირაკლი, იგულისხმება ირაკლი წერეთელი, მოულოდნელად მთავრობის თავმჯდომარედ ნაცვლად ნოე რამიშვილისა ნოე ჟორდანიას კანდიდატურა წამოაყენა. ბევრი ფიქრობდა, რომ ან რამიშვილი უნდა დარჩენილიყო მთავრობის თავმჯდომარედ, ან სხვა ვინმე, რადგანაც სხვა ადამიანი თუ შესდომას ჩაიდენს, ადვილად გამოსვლით, ნოე ჟორდანიას კი ვერ გამოსვლითო. მაგრამ უმრავლესობა მაინც მხარი დაუჭირა ნოე ჟორდანიას არჩევას მეორე დღეს მთავრობის თავმჯდომარედ და სწორედ აი ამ სხდომამ მიიღო ირაკლი წერეთლის წინადადება. ახლა რამიშვილს, რასაგირველია, როგორი იყო რამიშვილის პოზიცია, მას წინამდებობა არ გაუწევია. თვითონ აკაკი რამიშვილის მიუთითებს თავის ნაშრომში და სიტუაციის ზოგადი კონტექსტიდან ჩვენ შეგვიძლია აღნიშნოთ, რომ მას ნამდვილად შეეძლო გარკვეული მანევრირება. ანუ რაღაც მიზეზით გადადგომის საკითხის, თქვა, მეორე დღემდე გადავარდება, მეორე დღეს კი ეროვნული საბჭოს ხდომის დაწყებამდე გენერალ კვინიტაძის კორპუსის დახმარებით აი ამ გადატრიალების ორგანიზატორთა დაპატიმრება. სხვათაშორის არის მონაცემი, რომლის თანახმადაც კვინიტაძემ თურმე უთხრა მას, რომ თუ თქვენ, ესე იგი, მიბრძანებთ, მე შემიძლია დავაპატიმრო როგორც ნოე ჟორდანია, ასევე ვალიკო ჯუღელი და გვარდიის მთელი შტაბი. მაგრამ რამიშვილმა ამაზე უარი განაცხადა და გადადგომაზე, როგორც 23 მაისის სხდომაზე, ასევე 24 მაისის ეროვნულ საბჭოს სხდომაზე გადადგა. Ну, როგორც ჩანს, ეს მიხვდა, რომ ვერ მიიღებდა მხარდაჭერას მართველი პარტიისაგან, ანუ პოლიტიკურ მხარდაჭერას, ვინაიდან საკითხი გადაწყვეტილი იყო. მეორე, გადადგომაზე მისი უარის შემთხვევაში საბჭოები უარს იტყოდნენ
აღმასრულებელი ხელისუფლების გარკვეული ფუნქციების გადაცემაზე მთავრობისათვის და მხოლოდ თავიანთ კომპეტენციაში პროპაგანდისტული და თქვათ პროფკავშირული საქმიანობის კონცენტრირებაზე ეს გააგრძელებდა და კიდევ უფრო გააღრმავებდა პოლიტიკურ კრიზისს, აი ამ საბჭოებისა და მთავრობის ორპოლუსიანობის თვალსაზრისით. ამას ემატებოდა სახალხო გვარდიის ფაქტორი. რასაგვირველია და ამას ემატებოდა წმინდა სამხედრო ფაქტორი, თქვენ მართავ ბრძანებთ სახალხო გვარდიის ფაქტორმა რამიშვილს ან სამოქალაქო ომის. ან ყოველ შემთხვევაში სახალხო გვარდიისა და ეროვნული ჯარის სამხედრო დაპირისპირების პერსპექტივები წარმოუდგინა და ამიტომ ის დათანხმდა და მეორე დღეს, ესე იგი 24 ივნისს გაიმართა ეროვნული საბჭოს საგანგებო სესია, რომელმაც სისრულეში მოიყვანა 23 ივნისის თათბირის გადაწყვეტილება და ფაქტობრივად ჩვენი აზრით მოახდინა პირდაპირი ღია ოღონდ უსისხლო გადატრიალება და ამ გადატრიალების ლეგიტიმაცია. ესე იგი დაადასტურა რამიშვილის გადადგომა, როგორც გითხარით, ახალ მთავრობაში მან შეინარჩუნა შინაგან საქმეთა მინისტრის თანამდებობა და მთავრობის თავმჯდომარედ დაამტკიცა ჟორდანია. სახალხო გვარდია გადავიდა მთავრობის იურისდიქციაში, აი მივაქციოთ ამას ყურადღება. საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის სამხედრო სისტემა და ზოგადად თავდაცვისა და უსაფრთხოების პოლიტიკა და ამ პოლიტიკასთან დაკავშირებული მთელი სისტემა აგებული იყო პარლამენტარიზმის საწყისებზე. შეარაღებული ძალები ექვემდებარებოდა არაიმდენად სამხედრო მინისტრს, რამდენადაც პარლამენტს, ანუ დამფუძნებელ კრებას. ომის შემთხვევაში შეარაღებული ძალები ექვემდებარებოდა სპეციალურად ამისთვის არჩეულ უმაღლეს მთავარსარდალს, რომლის ფიგურადაც მთავრობის თავმჯდომარე არ ითვლებოდა, მას ცალკე ირჩევდნენ. და უმაღლეს მთავარსარდალს ექვემდებარებოდა სამხედრო საკითხებში მთავრობის თავმჯდომარეც. აი ეს იყო, ვთქვათ, პარლამენტის დამფუძნებელი კრების მიერ მიღებული კანონის საფუძველზე ასე იყო ეს განსაზღვრული და აი ესეთ პირობებში ნაცვლად იმისა, რომ სახალხო გვარდია, რომელიც ჯერ ერთი ის, რომ ის არ გაუქმებულა და არ შეყვანილა ოფიციალური შეიარაღებული ძალების სტრუქტურაში, ეს შეცდომა იყო, მაგრამ მეორე შეცდომა ის იყო, რომ თუ ზოგადად სამხედრო სისტემის პრინციპია ის, რომ მას უნდა მართავდეს და სამხედრო პოლიტიკას უნდა აკონტროლებდეს დამფუძნებელი კრება, ამ შემთხვევაში სახალხო გვარდია გადავიდა მთავრობის იურისდიქციაში, ხოლო მისი მთავარი შტაბი დაიქვემდებარა უშუალოდ მთავრობის თავმჯდომარეს ნოე ჟორდანიას. და თბილისის საბჭოს აღმასკომისა და ამიერკავკასიის საბჭოების რეგიონალური ცენტრის ხელმძღვანელი პირები, ქართველი პირები, ხელმძღვანელი პირები თანამდებობრივად გადანაწილდნენ სამინისტროების დეპარტამენტებსა და უწყებრივ სამმართველოებში, რითაც საბჭოების ელიტა შეერწყა სამთავრობო აპარატს და ამით წარმოიშვა ქართული ბიუროკრატიის ახალი ფენა. მას შესაძამის სამივე ეს პირობა რეალიზებული იქნა, ის ამაც შექმნა, თუ შეიძლება ასე ვთქვას, აი ამ 24 ივნისის პოლიტიკური გადატრიალების ფაბულა. ესე იგი შეგვიძლია ვთქვათ, რომ შექმნილ სიტუაციაში რამიშვილის გადაწყვეტილება იყო ოპტიმალური. კი, პერსპექტივის თვალსაზრისით ოპტიმალური იყო, თუმცა როგორც ადრე გითხარით, მოხდა საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის უმაღლეს იერარქიაში აი ეს ჩანაცვლება, რამიშვილის ჯგუფის ჩანაცვლება ჟორდანიას ჯგუფი და შესაბამისად პოლიტიკური ხაზის, ანუ ჟორდანიას ხაზის, უფრო მემარცხენე ცენტრისტული ხაზის გამარჯვება რამიშვილის ეროვნულთან გაცილებით მიახლოებულ მემარჯვენე ცენტრისტულ ხაზთან დაკავშირებით და ამან, როგორც გითხარით, ძალიან დიდი გავლენა მოახდინა, ესე იგი, საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის საშინაო და საგარეო პოლიტიკაზე, განსაკუთრებით ინსტიტუციური მშენებლობის თვალსაზრისით. ხოდან დასმი, რო შევაჩამოთ ჩვენი დღევანდელი საუბარი, ორი სიტყვით შევფასოთ 1918 წლის 24 ივნისის, ასე ვთქვათ, გადატრიალება. რა იყო ეს? მე დასაწყისში მეკითხარით, რომ თვითონ აი ამ ტერმინის ხმარება ძალიან სარისკოა და ახლა მაგალითად ოპონენტებმა შეიძლება ხაზი გაუსვან იმას, რომ აი ვთქვათ, ყველაზე მთავარი მომენტი ის არის, რომ როგორ შეიძლება ვთქვათ, გადატრიალებული თანამდებობრივი პირი დარჩეს მთავრობაში. არის შემთხვევები, როდესაც უსისხლო გადატრიალებების შედეგად გარკვეული პირები და პირთა ჯგუფები მათ დაკარგეს გარკვეული უმაღლესი თანამდებობრივი პოზიცია, მაგრამ იმ მთავრობაში შეინარჩუნეს სხვა თანამდებობრივი პოზიციები. ასე რომ ის გარემოება, რომ ნოე რამიშვილი დარჩა მთავრობაში, ეს იმას არ ნიშნავს, რომ ვთქვათ, ჩვენ ვთქვათ, რომ გადატრიალება არ მომხდარა, უბრალოდ უმაღლესი თანამდებობრივი პოზიცია შეიცვალა შინაგან საქმეთა მინისტრის პოზიციებს. მაგრამ დასკვნის სახით ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ ამ ორი პროგრამის შედარება. ის 15 ივნისის დეკლარაციის, რომელიც ძალიან მემარჯვენე იყო თავისი არსით, და პოლიტიკის შედარება, რომელსაც შემდგომ ატარებდა ნოე ჟორდანია და მისი მთავრობა
საშინაო საგარეო პოლიტიკის სხვადასხვა ასპექტებში. აქ ლაპარაკი არის ტაქტიკურ ტექნოლოგიებზე. აი თქვა აგრარული რეფორმა. ნოე რამიშვილის აგრარული რეფორმა გაცილებით მემარჯვენე ხასიათის იყო, უფრო იყო ორიენტირებული კერძო საკუთრების და აი თქვა ყოფილი მიწათმფლობელთა ფენის ინტერესების დაცვაზე. გასაგებია გლეხობის ინტერესებთან ერთად გარკვეული ინტერესთა ბალანსის პრინციპზე იყო აგებული. და ნოე ჟორდანიას მიერ გატარებული რეფორმა უფრო რადიკალური, გაცილებით რადიკალური და უფრო მემარცხენე სოციალისტური ხასიათის იყო. აი თქვა შეარაღებული ძალების შენებლობის საკითხი. აი ძალიან საგულისხმოა თუნდაც ის ფაქტი, რომ კანონი სახალხო გვარდიის შესახებ უკვე გადატრიალებიდან ერთ კვირაში იქნა მიღებული. მაშინ როდესაც მთავარი კანონი შეარაღებული ძალების შესახებ და ესე იგი დებულება მობილიზაციის შესახებ აგვისტოში იქნა ორი თვე ნახევრის დაგვიანებით იქნა მიღებული. ხომ? აი თუნდაც აი ეს სრულიად ცხადია, რომ რამიშვილი კატეგორიულად ეწინააღმდეგებოდა სახალხო გვარდიის ცალკე სტრუქტურად არსებობას და მოითხოვდა მის ან დემობილიზაციას და მხოლოდ ევენტუალური პრინციპით ანუ ომის შემთხვევაში მოწვევას ან ინტეგრირებას შეარაღებულ ძალებში და საერთოდ ჟუღელის შტაბის გაუქმებას და მის დაქვემდებარებას შეარაღებულ ძალების შტაბთან მოხსენებას, რომელსაც მეთაურობდა გენერალი ალექსანდრე ზახარიაძე. ტაქტიკური ტექნოლოგიის საკითხია, ვთქვათ, იდეოლოგიური საკითხი. ესე იგი, რამიშვილის კონცეფციაში ყველა სოციალური ფენის ინტერესთა თანხმედისა და კონსენსუსის იდეა იყო გატარებული, ბუნებრივია, სოციალიზმის პლატფორმაზე. ანუ ფაქტიურად ეს იყო ეროვნული სოციალიზმის პლატფორმა. მაშინ როდესაც ჟორდანიას კონცეფციაში წმინდა იდეოლოგიურად სოციალისტური დოქტრინის ხვედრითი წილი გაცილებით მაღალი იყო, გასაგებია ის ბოლშევიკური არ იყო და თქვა რუსული მოდელი არ იყო, მაგრამ სოციალისტური დოქტრინის ხვედრითი წილი გაცილებით მაღალი იყო და სხვა ქართული საზოგადოების სხვა ფენების ანგარიშ გაწევის ტენდენცია უფრო ნაკლებად ჩანდა. იგივე შეიძლება ითქვას რუსეთთან ურთიერთობაში. აი კომპრომისობისა და უკომპრომისობის ურთიერთთანაფარდობა. რამიშვილი იყო წმინდა ეროვნული ხაზის და შეურყეველი ხაზის მომხრე და დასავლებთან, ნუ მაშინ მისი პრემიერ-მინისტრობის პერიოდში ეს იყო გერმანია. და სრულიად ცხადია, რომ გერმანიის დაცემის შემდეგ ეს იყო ანტანტა, ხო, მაგრამ ის უკვე არ იყო პრემიერ-მინისტრი, მაგრამ ნებისმიერ შემთხვევაში დასავლეთთან აბსოლუტურად ინტეგრირებული პოლიტიკის წარმოება და რუსეთთან უკომპრომისობა. მაშინ როდესაც ნოე ჟორდანიას კონცეფცია აი რუსეთთან კომპრომისების წასვლაზეც იყო აგებული და ჩვენ ყველა ვნახეთ როგორ განვითარდა მოვლენები 1920 წლის 7 მაისის შემდეგ და კომუნისტური პარტიის ლეგალიზაციის კუთხით და შემდეგ. აი ეს იყო განსხვავებები, ხომ? იმის გამო რომ მოხდა ეს გადატრიალება, ბუნებრივია საქართველოს წავიდა აი ამ მემარცხენე ცენტრისტული გზით. და ვერ წავიდა იმ მემარჯვენე ცენტრისტული პლატფორმით, რომელიც მიზნად ჰქონდა დასახული და რომელიც პროგრამირებული ჰქონდა ნოე რამიშვილსა და მის ესე იგი პოლიტიკურ ჯგუფს. და ამიტომ დასმის სახით ჩვენ შეგვიძლია აი ესეთი შეფასება გავაკეთოთ, რომ 24 ივნისის უსისხლო გადატრიალება მისი შეფასება უნდა დაეხმაროს იმის წესებას, რომ მიუხედავად გარეგნული სიმშვიდისა მაინც ადგილი ჰქონდა სერიოზულ პოლიტიკურ კრიზისს. აი ამ გადატრიალების მომენტში და განსაკუთრებით 15-16 ივნისიდან 24 ივნისამდე, აი 23 ივნისის საღამომდე, საქართველო იმყოფებოდა ერთგვარი ბიფურკაციის წერტილში, ანუ განვითარების შემდგომი ვარიანტების არჩევის წერტილში და აი ამ აშკარა გზაგასაყარზე. და აი 24 ივნისის ამ აქციის გამო არჩეული იქნა მემარცხენე ცენტრისტული განვითარების ვარიანტი, ხოლო რამიშვილის გზა, რამიშვილის კონცეფცია, რამიშვილის ხაზი დაიბლოკა. ჩვენი აზრით, საქართველოს ამით დაკარგა შვეციის მოდელით, აი ჭეშმარიტ და დემოკრატიული სოციალიზმის მოდელით განვითარების შანსი. დასავლური პლურალისტური დემოკრატიისა და შერეული ეკონომიკის სინთეზის ეს პერსპექტივა დაიკარგა ნოე რამიშვილის გადაყენებასთან ერთად. 1918 წლის 24 ივნისს საქართველოს განვითარების იმ გზას გადაუხია, რომელიც 26 მაისს იქნა არჩეული, რამაც ქვეყნის შემდგომ განვითარებას ერთგვარი დაღი დაასვა. შეგახსენებთ, ძვირფასო რადიო მსმენელებო, ეთერში იყო გადაცემა საუბრები ისტორიაზე. ჩვენი სტუმარი გახლდათ პროფესორი